გამგებლობაში რა გინდოდა? გადასულები ყავის საფუთები გადავიტანე. აა ქრისტიან ვიხაც. ჩემს სამსახურში გადავიდა. რა არის ჩემს სამსახურში? ერთი ნაციონალურ მოძრაობ. არა, ტერიტორიული ორგანო. აბა აწერია რა ერთი ნაციონალური. არა წერია, არა. აგერ ჩემს მაღლა აწერია. რომელი ტერიტორიული ორგანო? ხალხ გასპის ტერიტორიული ორგანო. და კონტროლის პარტის სანაშრომლებიერ ვარიან და ხდება იქ. ეს ნაციონალური მოძრაობის ოფისია? ხო. დააკეთეთ. გახდება. აუ ყველაფერი აქ არის, ნაციონალური მოძრაობის ოფისიც აქ არის, და ტერიტორიული ორგანოა ეს. რა გაინტერესებს? არა, ეს რა შენობა გაინტერესებს? შენობა რა არის, ყველაფერია. ნაციონალური მოძრაობის ოფისი. და ტერიტორიული ორგანო. ან თვითმმართველობის ორგანოც აქ არის. ხო? თქვენ სახელგვარი? ვინ ახალის მაბატი? საბატი ციკაშვილი ადამიანის უფლებათა ცენტრი. ძალიან კარგი. მოქალაქე ვარ შემოსული რაში. მოქალაქე ხარ? ბაბა, ისთან იყავთ. აი, არასწორად თუ აქაი თვითმმართველობის ერთ-ერთი ორგანო. არ ვიცი, რა არ ვიცი, აი კითხე, ხო წერია ყველაფერი. აა, წერია, აგი. ეს ხო. საკეთებელი კიდევ მეორეა.